დავით ზილფიმიანი კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის რეკომენდაციას ვერ შეასრულებს. Კომისია სტერეო პლიუსისგან მე-9 არხისთვის მომსახურებას კოდირებული სიგნალით ითხოვს. ზილფიმიანი ამბობს, რომ 100 სიგნალის გადასაცემად მას ტექნიკური გადაიარაღება სჭირდება, გარდა ამისა, მსგავს ვალდებულებას მას კომისიის მიერვე გაცემული ლიცენზია არ აკისრებს. Metrul სიხშირის გათიშვის შემდეგ კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ სტერეო პლიუს მე-9 არხის მაუწყებლობის კოდირებული სიგნალით გავრცელება შესთავაზა. Ჩვენ ვაცხადებთ, რომ ამის განხორციელება შესაძლებელია. Ერთ-ერთი ფორმა ამის განხორციელების ჩვენ შევთავაზეთ, არსებობს კიდევ სავარაუდოდ არსებობს სხვა ფორმებიც და ჩვენ არ მოგვითხოვია, რომ კონკრეტულად ამ ფორმით განახორციელე შენ. Ჩვენ უბრალოდ შევთავაზეთ და თავად კომპანიამ უნდა გადაწყვიტოს რა ფორმით უზრუნველყოფს სალიცენზიო პირობების დაცვას. Კომისიის შეთავაზება დავით ზილფიმიანისთვის მიუღებელია. სტერეო პლიუსის დამფუძნებელი ამბობს, რომ ამას ლიცენზია არ ავალდებულებს. ამასთანავე კოდირებული სიგნალის გადასაცემად დამატებითი თანხა და ტექნიკაა საჭირო. ეს სიგნალი მაინც მიაღწევს მესამე პირებამდე. ამის დამტკიცება შეგვიძლია ყველა სახელმწიფო არქივის ტექნიკური დირექტორების კრებაზე. საქმე მხოლოდ იმაშია, რომ სიგნალის დეკოდირებას მოახდენს არა მასობრივად ყველა, არამედ უფრო ნაკლები ოდენობით. მაგრამ თეორიულად მესამე პირებისთვის ეს სიგნალი მაინც მიღწევადია. მე-9 არხის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ სიგნალის მოდიფიკაციის შეთავაზება კომისიას იმავე სხდომაზე შეეძლო, რომელზეც მეტრული სიგნალის გათიშვა გადაწყდა. ეს ტექნოლოგია იქ რო შემოეთავაზებინათ, მიუხედავად იმისა, რომ არ ავალდებულებს ლიცენზიით კოდირებული სიგნალით გადაცემას, ხო? ეს ლიცენზია. რომ დავთანხმობილიყავით, თქვა დავთანხმდებოდით, ხო? ამას დაჭირდებოდათ, რომ ამ დროს მოვითხოვდით, მაგრამ ვერ წამოვიდნენ უარზე, იმიტომ რომ ლოგიკურად ჭირდება ტექნოლოგიის გამოცვლა, ჯერჯერობით თანხებიც, მეორეც დრო, მაგრამ მათ დავალება ჰქონდათ, რომ ერთი დღეც აღარ უნდა ყოფილიყო მე-9 არხი იმ გავრცელებით, რა გავრცელებითაც წელდებოდა. კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ სტერეო პლიუსი ლიცენზიის დარღვევაში დაადანაშაულა და მე-9 არხის მეტრული სიგნალი გათიშა. კომისიაში უარყოფენ მოსაზრებას იმის შესახებ, რომ გადაწყვეტილება პოლიტიკურ ხასიათს ატარებდა. ზილფიმიანის კომპანია და სამოქალაქო საზოგადოების ნაწილი კი საწინააღმდეგოს ამტკიცებს.